Shidobis. Io Shidobis. Ahla shemoguirtit. Ჩვენ დილიდან ზრუნავთ იმისთვის, რომ იყოთ ფანტასტიკურ განწყობას და გარდა განწყობის ძალიან საჭირო და საინტერესო ინფორმაციას მოგაცოთ. Რა არის სწორი კვების ჰიგიენა და როგორ შევარჩიოთ 1 წლიდან 6 წლამდე ასაკის ბავშვის კვების რაციონი და რომელია ხუთი ყველაზე ალერგიული პროდუქტი? Pediatrii ძმები Constantine და David Chahunashvili შემოგვიერთნენ და დილამ შვიდობის. Ილამ შვიდობის. თქვენთვის ყოველთვის სასურველი სტუმრები ხართ. ჩემი საყვარელი რესპონდენტები. დიდი მადლობა. Კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ. 1 წლიდან ფაქტობრივად უკვე პატარა ბავშვს ჩვენ ვთავაზობთ ყველა საკვებს, რასაც ადამიანი მირთმევს. ოღონდ ბალანსირებული კვება ამ დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოგეხსენებათ, რომ დედის რძე და ფორმულა უკვე ნელ-ნელა ნაცვლდება რძით, ასევე ჭარბი რაოდენობით უნდა მიიღოს ბავშვმა წყალი, რადგან სითხით შეივსოს ორგანიზმი და მყარკვებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რადგანაც მისი საღეჭი კუნთები ვითარდება, ისწავლობს კარგად ყლაპვას და შესაბამისად უკვე ეჩვევა იმ ბალანსირებულ კვებას, რასაც დიდები ფაქტობრივად მივირთმევთ სადილის დროს. Რა შეეხება კვებას, უნდა ვეცადოთ, რომ ის იყოს მრავალფეროვანი. მოგეხსენებათ, 6 თვიდან სასურველი არის, რომ ბავშვს გავასინჯოთ ნელ-ნელა ყველაფერი, რა თქმა უნდა, ასაკობრივად რაც ეკუთვნის და რისი მიცემაც შეგვიძლია. Და ეს ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ბავშვმა გაიგოს მეტი საკვების გემო, რადგანაც შეიძლება რაღაცაზე უარი თქვას და რომ არ მოგვიწიოს დაძალება, მარტივად ჩავანაცვლოთ სხვა რამით, რომ ის ნიუტრიენტები, ნუტრიენტები, სხვადასხვა ვიტამინები მარტივად მიიღოს, ხო? თუმცა ეს უარი შეიძლება დღეს იყოს და გარკვეული პერიოდის მერე. დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ზოგჯერ მშობლები მიმართავენ არასწორ ტაქტიკას, როდესაც ბავშვი ამბობს მაგალითად უარს ერთი ტიპის ხორცეულზე, შეგვიძლია ის ჩავანაცვლოთ სხვა ტიპის ხორცეულით, ხო? არსებობს მაგალითად ქათამი, ინდაური ხბო, ღორის ხორცი და ასე შემდეგ. Და თუ მაგალითად ხბოზე ბავშვი უარს ამბობს, არ არის მაინც და მაინც აუცილებელი, რომ დავაძალოთ ის ხორცეული, შეგვიძლია ალტერნატივა მოუძებნოთ და ის შევთავაზოთ. Და კვლევებით, როგორც აღმოჩნდა, რაღაც პერიოდის მერე ისევ ხბოს თუ შევთავაზებთ მაგალითად ბავშვს, ხო, შეიძლება მიიღოს. შეიძლება გრჩევია ეს, რომ არ ჭამს. შეიძლება იმ ხო იმ წუთში არ ჭამს და ის იმას არ ჭამს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი დავითმა რაც თქვა, რომ ადრევე გავაცნოთ, რაც შეიძლება მეტი პროდუქტი, რომ ჩანაცვლება ჩვენთვის იყოს მარტივი. ერთი ვიცოდეთ, რომ ამ პროდუქტზე რაღაც პრობლემა არა აქვს, მონელების ან ალერგიის ან ასე შემდგომ, და ასევე რაციონი გქონდეს, რაც შეიძლება ფართო. ასე რაც შეეხება ალერგიულ პროდუქტებს, ეხა ჩვენთვის, თუმცა ვიდრე ალერგიულ პროდუქტებზე გადავიდოდეთ და შევაჯამდეთ, რაც შეეხება მარილს და შაქარს, ეს ის პროდუქტები, რომელიც არ ვიცით რა საკიდან და ჩავრთოთ ბავშვებს. ზოგადად შაქარზე ესეთი მოწოდება არის და პრინციპში მარილზეც, რომ მაქსიმალურად ზღუდავთ 2 წლამდე. ერთი, იმიტომ რომ ადამიანი როგორც ჩანს თანდაყოლილად მიდრეკილი არის ტკბილის სიყვარულსადმი, ალბათ იმიტომ რომ რაღაც ტკბილი იყო, ნაკლებად იყო იმის შანსი, რომ მოეწამეთ ძველად და ალბათ ევოლუციურად ეს დაგვრჩა და მარილიანისადმი ალბათ იგივე მიზეზით. შესაბამისად, როგორც მარილს ასევე შაქარსაც უფრო ადრე გავაცნობთ, იმით რომ დიდი რაციონი იქნება სავარაუდოდ დიდობაში და უკვე ეს პრობლემას შექმნის, იმიტომ რომ ამას მიყვართ სიმსუქნისადმი, მარილს შეიძლება მიყვართ, მივიყვანოთ გულის პრობლემებამდე, თირკმლის პრობლემებამდე და ასე შემდგომ. და გამიგია ასეთი მოსაზრებაც, რომ ბავშვი იმიტომ არ მიირთმევს ამათუნ საკვებს, რომ უმარილოა და არ მოსწონს და ცოტა მარილს უმატებენ ხოლმე. ეს რამდენად სწორია? ზოგადად ვცდილობთ ხოლმე, რომ მაქსიმალურად არ დავამატოთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეგ გემრიელს ხდის მარილიანი უფრო. ანუ ყავს ის გემოები და ადრე თუ გვიან ისედაც რასაც ჩვენ, ანუ ჩვენი რაციონიც პრინციპში საქართველოსი ასაც მიირთვეთ დასალურ რაციონს მიეკუთვნება, რომელიც ისედაც მდიდარი არის მარილიანით, აზიური ასე ვთქვათ საკვებისგან განსხვავებით, აქედან გამომდინარე ჯობია, რომ რაც შეიძლება გვიან გავასინჯოთ, ზოგჯერ უმატებენ, მაგრამ პრინციპში არ არის ესეც მართალი. ჯობია, რომ რეკომენდირებული არა. მაქსიმალურად ცოტა უნდა იყოს, აი საკვებები რაც იყიდება მაგალითად იქ არის ის ნორმები ზუსტად განსაზღვრული, რომ რაღაც ის ზევით არ იყოს, მაგრამ კვები აი ესე ვთქვათ გემოც ისე იყოს დაჭერილი, რომ შუალედი, რაღაც ოქროს შუალედი დადგინდეს, ხო? კარგი, და ჩვენ როდესაც ვცხოვრობთ 1-დან 6 წლამდე ბავშვის კვებაზე, როგორც ვიცი, ამასაკში საფრთხილოა სადღესასწაულო ტორტების მიშლება. რატომ? კი ბატონო.
sadgesast aulot ortebi, didi raudenobit, ceicaus tamatebit, șakreps, ai kotem rogorc ahsena, ortonde maximalurat stiloptrom, movari tot paușebiam tamatebit, șakreps, imit omrom, imis gardaro, ceicleba, momawalši, karko uliasak ismere, șeknas pauș simsuknis, da gulsi sarta, sistemis probleme, bi, calian mișnolovani problemari, sa se op iris hrus, tawa debebi. Ortovanis kvilebis, tawa debebi, ariesic sunt piridan da se șemdec da ertherti unda ut quatrom a est kvileuli aris amis ganma pirobebeli faktori rodesat chobeli mskavshi sicivilebit chventan modis rom baush sudis uni ak pirshi ai gzilebis midamoshi uchteba gamonaqari kariesi uchteba khshirat da ase shemdeg uekitkhvit orames randomnat tsorat da khshirat ikhekhavs kvilebs uprostrat chven vekhmarebit am protsesshi imtoro patara baushebs ar sheuzliat tavisit kargat gamoikhekhon kvile როგორ აქვთ კბილის პასტა შერჩეული და იღებს თუ არა ტკბილეულს, ხო? Და ტკბილეულს ამაში აქვს ძალიან დიდი როლი, რომ პირის ღრუს დაავადებები მაქსიმალურად გადაავადოს პატარა ასაკში. Კი, როგორც ადამიანს უყვარს ტკბილეული, ასევე მიკრობებს უყვარს პირში მცხოვრებს და შესაბამისად რო გადაამუშავებენ ამას, გამოიმუშავებენ ისეთ ნივთიერებებს, რომელიც დემინერალიზაციას, ანუ კბილის მემალის დაზიანებას უწყობს ხელს და შესაბამისად მაქსიმალურად ამის გამოც უნდა მოერიდოთ, ხო? Gadavidet alergiul produsului. Gadavidet, ce batană. Top hoti cu alzele. Alergiul produsului, asupra cât magazinat cels tu șarșangan axta da, rui tidi rui ani aris este. Romelii tariș tidi tchriani, prostu tidi rui ani, pada tidi tchriani axta da aris rze aris cuertchi aris. Teuzeule unde sor poziția taris, aris, ise teuzei romeni, ceaule brivi, teuzei dat, ise teuzei romeni, sa ceaușani, cum ai dat, lobster, da, se șem, da, se vei aris, tile ulit, tile zora, dar iska opiliak, hezeamosul, tile bida, mici stile, a se vei aris, soio, sezami, da, horbali, ha, și se va mi se da, sa aș palaze, șiri alergiului producte, romelic. Rața unde gasa cu eritos, trebuie să-l provi, tot hidan terfne, tu sa sa cam de tu muhteba mati introducția în chartul a rațiunii și ai zis deba ama și am ciros alergii, zganui tare bis riski. On ratma unde compoziția unde e o zi, e magaltat trile o strân informit, raportul te țaris, coli sa sa cam de uri de timp, dar gada să-i riski iar idi, deși să am sedan pasta sa hituna e o san sua consistenței, situaze vom bucham, tu trile o zamit ga sa cmeda, și să am sed, ho ai sed sa interesor, ala țaris, ala sa promale ga o singe, ce ai zleba, cum ai șansi. Când am avut o șeclare, o tapli, am telit schoreva, vici, o tapli, aris alergiuli, movarido, s-a tapt hila, ce tabazot, bau, s-a tapt metisi, tchilip, a când scoate preparate, bi condes mzat, telefonii gamza de bulitura, ca să-l dau recota, stormeci, tapli, aris, am ce am avut. Tapli, zogadad, cuen, ai damat gardaim sau damat e bulișa car și gadis, este, i se da cu eridebit, o să dau tot în demice mas. Tocmai tu ai de gansa cu trebuie tu eridebit, avon schoamize zid. Îmi dăm robotului zmis riscul smat arebelia de bauș și tormetul de gansa cu trebit, tu a ce izleba, mi-mi din are obde stumța, alergen, zoga da daris, cerita dat, ufza cile biari alergene bi, da tap și cila minimalului au de nebita este bolus statistica tu stor maxos, asieta și ercaux, tap se alergie și să nu se dar se șiri aris. Turme. Rogorts. An zalian sa sargeba produkte, ia, ako še gudlia vaxenu. Da, am și întoși, tapli rot kbilia. E gari, ce eps, da mă kidevule, ba, sa nu argau huive, psim receptore, ba, man modhunile, ba, sa argau zdist kbilis, sas. I, ratkma unda gau zdis, rogorts. Akac okroșuale dia sa ciro? Akac okroșuale dia sa ciro, ragut, hitanu, kotem rogorts, ahse, nac, lam de arvaz leu, cuam zis riskamo, robot urat, o scamni tare bis riski aris, da, sa surali e mai zorz, lam de tau ișevik, a ot, radganac, martiva, dar mi e cios, ba, ușit kbileus, magram. Tu mai înți da mai înți bauș, auks, modhunile, bat, bile ulis, cuirceuni, arom, tapli, șef, tavazot, vidres, hoadam, atebiti, șakari, tkbili, cuenevi, șocoladi, da, se șocolade. Podiș, barem, ce a găsit, trebuie, mama, te maria.
Da, tap saks, nu știu, ძალიან ბევრი სახეობის თაფლი არის, ხო? Rame, ce vă stați cu anul, ce bare, ver gaușe pam șans, ce mi-e. Rumul tap si asta. Sa surueli aris, tu vici nopt, meput crep, romelic, bune bri, tap sta, asta cu at product, tava zomen, jobia is. Imit on rom arsevo special. Sabli, mai si ra. Aranairi, tu bune bri, ataris, asta cu at damza de bul, da vici, tromis, adamiani. Ketul sunt disiera, drasa, tava de am de luat isaris, ne-am bismiris, da, ca uitoare, se atroverte, tip, alze, falsificire, bule, producte, iar este atroverte, da, da, și să vă misat, ha, asta e, ima real să-ți mi-o acție, cura, da, va sad, sad, moi, baba, imi dau un tweet, da, zine, ba, da, se șem, da, da, bin zure, va cruza, tu arzi, imi region și, upro, jobi, este ti region, iau acție, sa dat, ce dar ebit, nakleba, taris, da, bin zure, ba, da, și să vă misat, upro, sub ta producte, ich ne-am făcut. Cum sunt tahto, vitrum, da, lin, sa serge, bule, producte. Dar, ghi, ce mi-a vrut să-ți scăși? Sori, cu obis higiene, dar o gangui mărtă trasnișnă. Sori, cu obis higiene, și zic, tad, mă uita să zrebaru, ai rațiuni, iau orice storat. Da, raudenu, ai rode să stormeti, tu ești ca hteba, bau și eu, cu sadili, uahșami, da, mu, șoale, ce guzli, ori, hemsi, an, erti, hemsi, ego, sam, coiba, șorista, erti, ego, zilisti, no, des, hemsi, unda, ego, zalien, sota, raudeno, bitho, da, stil, opt, da, mate, buli, șakris, raudeno, ba, džam, șiara, remate, bodes, ocos, da, hut, gram, streși, tu, es, საერთო დააძლევთ დამატებულ შაქარს. Ასევე უნდა ვეცადოთ, რომ როდესაც ბავშვი დაჯდება საკვებზე, უკვე თავის ხელის გულის მიხედვით იცოდეს დაახლოებით რაციონი რა ირჩევა, ხო? Ხელის გულის ზომაზე შეგვიძლია ჩვენ ბავშვს თავიდანვე ვასწავლოთ ჩვენი მაგალითით, რომ უნდა გადაიღოს ცილოვანი პროდუქტიც, უნდა გადაიღოს მარცვლეული პროდუქტიც, უნდა გადაიღოს ბოსტნეულიც და ხილიც. Თავად მისცეთ არჩევანის საშუალება. კი, სადღაც 18 თვიდან უკვე ჩვენ ვცდილობთ, რომ ბავშვი დაუსვათ საოჯახოს უფრებზე და მნიშვნელოვანია, რომ ბევრი მშობელი კი მუშაობს, ასე ვთქვათ, გასულია სახლიდან, მაგრამ კვირაში 3-ჯერ ან 4-ჯერ რაც უფრო მეტი იქნება მით უკეთესი, იყოს ესეთ საოჯახო სუფრა, სადაც ყველა დასხდება, ბავშვი იქნება ცალკე წევრად, რაც მეტ ავტონომიას მისცემს მას და ამ ეტაპიდან უკვე უნდა ვეცადოთ, რომ ნელ-ნელა გადავაბაროთ რაღაც საქმეები ბავშვს, თავისი საქმეები და უფრო მარტივად დაისწავლის თქვენგან, ასე ვთქვათ, აქვე უნდა ვახსენოთ ისიც, რომ საერთო სუფრაზე როცა ბავშვი ზის და იქ მრავალი კერძი არის წარმოდგენილი, უყურებს თან ოჯახს, რომ ისინიც მიირთმევენ იმას, რაზეც თქვა უარი ქონდა მას გაცხადებული რაღაც პერიოდის წინ. Ალბათ ეს წარმნიშნავია. ამიტომაც, ხო, ეს მომენტიც უნდა გავითვალოს. Ანუ ოთხივე პროდუქტი უნდა ეცადოთ და რა თქმა უნდა რძის პროდუქტი უნდა იყოს ჩართული, რატომაც 24 თვის მერე გვავიწყება, რომ რძეც მნიშვნელოვანი 24 თვემდე თითქმის ძალიან შეუეთია, რომ რა ვიცი, კალციუმის დეფიციტი იყოს ან აიმე პრობლემა, მაგრამ 24 თვის მერე უკვე ფორმულაც რო ჩანაცვლა დედისწეც რო ჩანაცვლა, მე რატომღაც ეს რძის პროდუქტების ინტეგრირება კვებაში გვიჭირს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. Მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით აი ამ ასაკში, რომელსაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ 1-დან 6 წლამდე, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ სწორი რაციონის შერჩევა ბავშვისთვის. Ძალიან დიდი მადლობა. Თქვენ როგორც ყოველთვის სამოუწურავი და არასოდეს დრო არ ყოფნის ამისთვის და მადლობა თქვენ. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Ახლა რეკლამის დროა.